მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო. Ჩვენ დღეს ერთი საკითხი გვაქვს დაჩქარებული სახით წარმოდგენილი. Ეს არის საქართველოს ინიციატივის წესით წარმოდგენილი საქართველოს კანონის პროექტი საქართველოს საჰაერო კოდექსში ცვლილების შეტანის თაობაზე და თანმდები კანონპროექტები. Მოხსენებელი ქალბატონი მარიამ ქრივიშვილი, საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების ministris. Მოგესალმებით ბატონო თავმჯდომარე, მოგესალმებით ძვირფასო დეპუტატებო. Დღეს წარმოგიდგენთ საჰაერო კოდექსის ცვლილების პროექტს, რომელიც ეხება ზემსუბუქის საჰაერო ხომალდების სპეციალიზებული ექსპლუატაციის და პარაპლანით ფრენების რეგულირებას. აღსანიშნავია, რომ მოქმედი კანონმდებლობა არ ადგენს ზემსუბუქის საჰაერო ხომალდების და პირადი დანიშნულების მიზნით ფრენების რეგულირებისთვის სპეციფიურ წესებს, რაც განაპირობებს იმას, რომ მსგავსი სახის საჰაერო ხომალდების ოპერირება ექცევა სატრანსპორტის გზავთა ბარგის გადაყვანა, გადაზიდვა და მძიმე ზომის საჰაერო ხომალდების ოპერირებისთვის დადგენილი რეგულირების ქვეშ. ევროპის და სხვა ქვეყნების პრაქტიკიდან გამომდინარე, ზემსუბუქი ტიპის საჰაეროებზე არ ვრცელდება მძიმე ზომის საჰაერო ხომალდებისთვის დადგენილი წესები და მათი რეგულირება განსხვავებული წესით. შესაბამისად, ზემსუბუქი ავიაციის სტიმულირების მიზნით მიზანშეწონების პრაქტიკის გაზიარება და ზემსუბუქი საჰაერო ხომალდების მიმართ განსხვავებული წესების დადგენა, რაც ცალსახად სტიმულს მისცემს მცირე ავიაციის ექსპლუატაციის, სასწავლო, სამოყვარულო, საავიაციო სამუშაოების წარმოების და სხვა მიმართულების განვითარებას. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ არ არსებობს აღნიშნული ტიპის საჰაერო ხომალდის რეგულირების იკავსა და ESA-ს საერთაშორისო სტანდარტები. შესაბამისად, ყველა სახელმწიფოს აქვს იმის უფლება, რომ თავისი კანონმდებლობის ფარგლებში მიიღოს გადაწყვეტილება, თუ რა ფორმით მოახდენს საკანონმდებლო ცვლილებებს. წარმოდგენილი პროექტით ასევე დგინდება სამართლებრივი საფუძვლები ზემსუბუქი ხომალდის რეგულირების მიზნით, რაცაც დაამტკიცებს შემდგომში SIP საქართველოს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს დირექტორი თავის ბრძანებით, რაც განაპირობებს აღნიშნული სახის საჰაერო ხომალდის რეგისტრაციის ტიპური მომსახურების განხორციელებას და პერსონალის მიმართ განსხვავებულ მოთხოვნების დაწესებას. მათ შორის შეიქმნება ზემსუბუქი საჰაერო ხომალდის რეესტრი, სადაც მოხდება მათი დარეგისტრირება. უნდა ასევე აღინიშნოს, რომ შესაბამისი ტექნიკური მარეგულირებელი წესები შემუშავებული იქნება ფრანგული მოდელის შესაბამისად, საფრანგეთის შესაბამის მარეგულირებულ უწყებასთან აქტიური თანამშრომლობის ფარგლებში. ცვლილება ასევე ეხება სპეციალიზებული ექსპლუატაციის მარეგულირებულ ნორმებს და ყალიბდება იმგვარად, რომ პასუხობდეს თანამედროვე რეალობას და საერთაშორისო პრაქტიკას. მაგალითად, ევროპის ქვეყნების მსგავსად სპეციალიზებული ექსპლუატაციის განხორციელებისთვის პირს აღარ დასჭირდება ექსპლუატანტის სერტიფიკატი, დებს აღნიშნული სერტიფიკატისთვის საჭირო და დადგენილ საკმაოდ გრძელვადიან და კომპლექსურ პროცედურებს. გარდა ამისა, დღეს მოქმედი კანონმდებლობის მიხედვით საავიაციო სამუშაოები ხორციელდება მხოლოდ დამკვეთის მოთხოვნის საფუძველზე და არ არის გათვალისწინებული პირადი დანიშნულებით აღნიშნული ექსპლუატაციის განხორციელების შესაძლებლობა, რაც რა თქმა უნდა ზღუდავს პირადი მიზნებისთვის ამ სამუშაოების შესრულებას. აქვე საჰაერო ხომალდების და სპეციალიზებული ექსპლუატაციის მოთხოვნები ამოქმედება 2023 წლის 31 დეკემბრიდან. Გარდა ამისა, აღნიშნული საკანონმდებლო ინიციატივა, როგორც მოგეხსენებათ, არეგულირებს პარაპლანით პროექტის მიზანია პარაპლანით ფრენების წარმოების ექსპლუატაციის შესაბამისი სამართლებრივი ჩარჩოს და საფუძვლის შექმნა ტექნიკურ მარეგულირებელი ნორმების შემუშავება, რაც რეგულირების ქვეშ მოაქცევს აღნიშნულ სფეროს და უზრუნველყოფს პარაპლანით ფრენის პროცესში უსაფრთხოების სტანდარტების გათვალისწინებას. პარაპლანის უსაფრთხო ექსპლუატაცია არერთ მნიშვნელოვან ასპექტს გულისხმობს და თავის კომპლექსურობით გამოირჩევა, მათ შორის როგორიც არის ფრინავის კომპეტენცია, საფრენი მოედნების მოწყობა, საფრენი არეალის განსაზღვრა, საფრენი აპარატებისა და აღჭურვილობის სტანდარტების დადგენა, მთხოვების ზოგადი წესების დაცვა და სხვა. აღნიშნული საკითხების რეგულირება უზრუნველყოფს პარაპლანის უსაფრთხო გამოყენებას და, რა თქმა უნდა, ფრენის უსაფრთხოებასთან დაკავშირებული შესაძლო რისკების მინიმუმამდე შემცირებას. ზემოაღნიშნულიდან გამომდინარე, შემუშავებულ იქნა შესაბამისი კანონმდებლობა საკანონმდებლოება პარაპლანის საერთაშორისო ფედერაციის მოთხოვნების ბაზაზე და ევროპის ქვეყნების პრაქტიკის გათვალისწინებით. კერძოდ, წარმოდგენილი კანონპროექტის თანახმად, სიწყნარე მანდ რა ძალიან თქვით. Კერძოდ, წარმოდგენილი კანონპროექტის თანახმად, პარაპლანით ფრენა დასაშვები იქნება მხოლოდ კანონმდებლობით დადგენილი წესით გამოყოფილი საჰაერო ავიაციის სააგენტოსა და საჰაერო ნავიგაციის მიერ განხორციელებული უსაფრთხოების შეფასების საფუძველზე გამოვავლენთ.
მეორე, პარაპლანის მფრინავი, როგორც კომერციული, ისე სასწავლო, ასევე სამოყვარულო, საჭიროებს შესაბამისი მფრინავის მოწმობა, ერთი დაინტერესებული პირი მოიპოვებს თეორიული, ისევე როგორც პრაქტიკული. კომერციული ფრენა პარაპლანი დასაშვებია მხოლოდ სერტიფიცირებულ საფრენ ლოკაციაზე, რომელსაც მართავს და ოპერირებას გაუწევს უფლებამოსილებით აღჭურვილი იურიდიული ეგრეთ წოდებული ოპერატორი. ნებისმიერი ფრენა დასაშვებია მხოლოდ იმ პარაპლანით, რომელსაც გააჩნია ვარგისობის სერტიფიკატი და როგორც მოგეხსენებათ, სპეციალური აღჭურვილობით ხდება პარაპლანის აღჭურვილობის შემოწმება. პარაპლანის ფრინავი ვალდებულია ფლობდეს შესაბამის მოქმედ სადაზღვეო პოლის, პარაპლანით ფრენის რეგულირებას, საფრენი ლოკაციისა და ოპერატორის სერტიფიცირებას, პარაპლანის ფრინავის მოწმობის კატეგორიის გაცემას, შეჩერების ვარგისობის დადგენას განახორციელებს საქართველოს მთავრობა. Თავრობის მიერ განსაზღვრული იურიდიული პირი, რომელსაც ზედამხედველობას და კონტროლს გაუწევს საქართველოს სამოქალაქო ავიაციის სააგენტო, კანონმდებლობით დადგენილი მოთხოვნის დარღვევაში საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს უფლებამოსილი პირი უზრუნველყოფს საზოგადოებრივი უსაფრთხო მართლწესრიგის დაცვას და დამრღვევი პირების შესაბამის დაჯარიმებას. Და ბოლოს, როგორც მოგეხსენებათ, საქართველოს მთავრობის 2023 წლის 10 მაისის 175 დადგენილებით ნორმატიული აქტების შესახებ საქართველოს ორგანული კანონის მე-12 მუხლის მეორე პუნქტის საფუძველზე დამტკიცდა პარაპლანით ფრენების წარმოების ექსპლუატაციის უსაფრთხოებისა და ამ წესის განსაზღვრული საქმეობისთვის დადგენილი საფორსურების ოდენობის განსაზღვრისა და გადახდის დროებითი წესი. ლო აქტის მიღებამდე დროებით არეგულირებს პარაპლანით ფრენების ქმედებს ნორმატიული აქტების შესახებ საქართველოს ორგანული კანონის მე-12 მუხლის მე-3 პუნქტით გათვალისწინების ფარგლებში შესაბამისად აუცილებელია საკითხის საკანონმდებლო აქტით რეგულირება და მომწესრიგებელი შესაბამისი კანონქვემდებარე აქტის მიღებისთვის სამართლებრივი საფუძვლის კანონში. ამის გათვალისწინებით წარმოდგენილი კანონპროექტი შესაბამისი ცვლილებები საქართველოს საჰაერო კოდექსში, რომლის საფუძველზეც შემდგომ დამტკიცდება სააგენტოს დირექტორის კანონქვემდებარე ნორმატიული აქტი, რომელიც დეტალურად დაარეგულირებს პარაპლანით ფრენის წარმოების, პარაპლანის ექსპლუატაციის, ფრენის უსაფრთხოების, საფრენი ლოკაციისა და ოპერატორის სერტიფიცირების, ფრენავის მოწმობის გაცემის, პარაპლანის და მისი აღჭურვილობის, ვარგისობისა და ფრენის დაზღვევის მიმართ. აქვე მოგახსენებთ, რომ პარაპლანთან დაკავშირებული მოთხოვნები ამოქმედება 2030 აგვისტოდან. Ძალიან მოკლედ აქვე მოგახსენებთ იმას, რომ სახელმწიფოს მხრიდან ნაკისრი ვალდებულება, რაც გულისხმობს მთავრობის დადგენილების შემუშავებას, ისევე როგორც კანონის ინიცირებას პარლამენტში შესრულებულია, ასევე ჩვენს მხარეს იყო დარჩენილი, როგორც უკვე მოგახსენეთ, აქვე ავიაციის სააგენტოს და აერონავიგაციის შესაბამის სამუშაოები იმისთვის, რომ განსაზღვრულიყო უსაფრთხო საფრენი არეალები, რომელიც უკვე ჩვენი მხრიდან დასრულებულია, კერძო სექტორის მოთხოვნის მოთხოვნა, რომელიც ბაზრიდან ჩვენ მქონდა, უკვე ჩვენი მხრიდან სრულად დაკმაყოფილებულია, დარჩა მხოლოდ, რა თქმა უნდა, ჩვენი მხარდაჭერა კანონის მიღებისთვის და დარჩა უკვე დაინტერესებული მხარეების ის სამუშაოები, რომელიც გულისხმობს მათ ფრენის უფლებამოსილების მინიჭებას და ასე შემდეგ. საკუთრების შეფასება მაგეთებული ერთად ყარია. ბატონო, ერთად ყველა კანონი. დიახ, თანდავი კანონების კანონპროექტებს მოგახსენებთ. მოგახსენებთ თამდევ კანონპროექტებს საქართველოს კანონის, საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდამღოებათა კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ, რომელიც ითვალისწინებს სანქციებს პარაპლანით ფრენის და ექსპლუატაციის წესების დარღვევისთვის, კერძოდ 1500 ლარის ჯარიმა განმეორების შემთხვევაში რიგი დარღვევები 1000 ლარიან ადმინისტრაციული პატიმრობა 15 დღემდე ვადით და პარაპლანის კონფისკაცია გათვალისწინებულია შემდეგი დარღვევებისთვის: პარაპლანით ფრენა ფრინავის მოწმობის გარეშე, პარაპლანით კომერციული ფრენა სერტიფიცირებული საფრენი ლოკაციების მიღმა, პარაპლანით არაკომერციული სატრუნელ სავარჯიშო ან ექსპერიმენტალური ან საჩვენებელი ფრენა საქართველოს კანონმდებლობით გათვალისწინებული უსაფრთხოების წესების დარღვევით, საფრენი ლოკაციის ოპერება ოპერატორის სერტიფიკატის გარეშე შეჩერებული ან გაუქმებული სერტიფიკატით. ასევე ადმინისტრაციულ სამართალდამღოებათა კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ, საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე, რომელიც ითვალისწინებს რედაქციულ ცვლილებას იურიდიული ტექნიკის თვალსაჩინოების ვადებთან დაკავშირებით, რათა შესაბამისობაში იყოს მოყვანილი საჰაერო კოდექსი და სხვა თამდევ კანონების განსაზღვრულ ვადასთან. ლიცენზიების და ნებართვების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე, რომელშიც ხორციელდება რედაქციული ცვლილება ტერმინის შესაბამისობაში მოყვანის მიზნით,
მეოთხე საქართველოს კანონი მსახსრულებო წარმოებათა შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე, რომელშიც ხორციელდება ასევე რედაქციული ცვლილება ტერმინის შესაბამისობაში. ასევე საქართველოს კანონი საქართველოს საგადასახადო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ, რომელშიც ხორციელდება რედაქციული ცვლილება ტერმინის შესაბამისობაში მოყვანის მიზნით და საქართველოს კანონი ტრანსპორტის სფეროს მართვისა და რეგულირების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე, რომელშიც ასევე ხორციელდება რედაქციული ცვლილება ტერმინის შესაბამისობაში მოყვანის მიზნით. ხობის არსებობაში. მადლობა. შეკითხვები თორეს. ძანეთ, მეც მაქვს მე შეკითხვები და კი ბატონო. Მადლობა, მოგესალმებით ყველას. რამდენი კითხვა მაქვს? დაჩქრეული რატომ არის როგორც ყოველთვის, რა ბოლოს ესე იგი როგორ ქვიმიტო და შეიძლება რამე რიგარეშიც ქონდა. ჩვეულებრივ ტემპითაც ხომ მოვასწრებდით. თეორიულად, მითქმინდეს 30 აგვისტოს თონდა ამოქმედეს ეს პირველი. მეორე, ვინმე არის საინტერესებს? პარაპლანის ლისტები რას ამბობენ ამაზე? ზოგადად რამე კომუნიკაცია იყო თუ არა და ეხლა შინ არ შეხება. ეს ხო რაღაც იმ ტრაგედიის გამო ხდება, ხო, ანუ ვიღაც რომ მოკვდაი და შემდეგ. აი ეს ტრაგედია რო არ მომხდარიყო. უბრალოდ ეს ამ ტრაგედიის წინ პარაპლანელის რომ კონდეს ეს მართვის მოწმობა თუ ფრენის მოწმობა. არ მოხდებოდა, ანუ ის ადამიანი, ვინც ის ხო გარკვეულწილად ამით დაკავებული იყო, მისი საქმე სავარაუდოდ ის ყველა ამ საჭიროებას დააკმაყოფილებდა, ანუ გაივლიდა რაღაც მართვის მოწმობას და სერტიფიკატსაც აიღებდა და ასე შემდეგ. Ну, ცოცხალი მაგალითი გვაქვს, აგერ მანქანის მართვის მოწმობა უამრავ ადამიანს აქვს და საერთოდ დანიშნავს, რომ ვიღაცამ ტარება იცის. ჩვეულებრივი ტექნიკური ამბავია, რომელიც არაფერშვაში არის ფაქტობრივად. იგივე არის ტექ დათვალიერება, აგერ გვაქვს და ნებისმიერი მანქანა დადის. Ანუ ეს რეგულაციები არის უბრალოდ რაღაც ეს სინდისის დამშვიდება, რომ მე რაღაც რომ მოხდება, სადმე ამოვქეკა, ვიტყვით რომ აგერ სერტიფიკატი არ უარგავდა ან რაღაცა და ნუ რაღაცნაირად თავს გავიმართლებ, თავს დავიცავ. ხო, მაგრამ მე მაინც არსებრივად აი ეს ტრაგიკული შემთხვევა რაც მოხდა, როგორ გადაზღვეული იქნებოდა აი ეს კანონი ყოფილიყო, თქვათ ამ ტრაგიკულ შემთხვევაში და ერთი კვირით ადრე მიღებული. რა დაიცავდა იმ ტრაგიკულის შემთხვევისგან ადამიანებს? ეს ერთი და მეორე მაინტერესებს ეს ადგილებს რო ავარჩევთო და კონგზე იქნება თან ამ ადგილების მართვა სახელმწიფოს ევალება. Ну, ხა მე საერთოდ ახლაც დავეკარებ ეს რაღაცების ძალიან მეშინია, მაგრამ უბრალოდ ვიცნობ ადამიანებს ყოფილიყო რომ დაფრინავენ და ანუ ეს ყველაც გარკვეული თავისუფლების ხარისხი აქვს, რომ რუსთავთან მაგალითად დაფრინავენ მაგალითად, არა მარტო გუდაურში და სადღაც საეშ ადგილებზე. ან შეიძლება იყოს საკმაოდ ნეიტრალური ანუ ლანდშაფტის კუთხით რა ადგილი და ამ თავისუფლებას უზღუდავთ. თან სახელმწიფო ვიღაცას ვეუბნებით, ანუ ეს ყველაცთან უბრალოდ ადამიანებს უზღუდავთ, მე ამ ბიზნესის კეთებებს მაგალითად, იმიტომ რომ ხო შეიძლება რაღაც თუნდაც ჩადებული, ანუ რაღაც ტიპის ლანდშაფტი, მთიან რეგიონში რაღაც არ შეიძლება საშიშია რაღაც, მაგრამ აგერ რუსთავში დაფინავენ ეს ხო აი საერთოდ აფშოში არის იმასთან რაც მოხდა მაგალითად გუდაურში. ხო და ეს პრინციპები არსად არ წელში წერია რომ აი სამის როგორს დაადგენს, სამის როგორს დაადგენს, ანუ ფაქტობრივად ავიღე და უფლებამოსილება სამაწილში. ხო და ეს როგორ განსაზღვროთ რომ სამინისტრო კარგად დაადგენს თუ არა? საიდან ვიცით? ანუ რაღაც პრინციპები ხომ უნდა იყოს რომ ამ პრინციპებით სამინისტრო დაადგენს. მადლობა. მოგესალმებით. მარია, კანონპროექტის შესაბამისად სერტიფიცირება მოხდება ფიზიკური პირების. თუმცა მის მომსახურებას როგორც გავიგე გაუწევს იურიდიული პირი. ანუ ფიზიკური პირი ვერ შეძლებს მომსახურებას, ანუ ცალკე დარეგისტრირებული რო იყოს, იმდენ წარმის სახით შეძლებს, ხო? და მეორე საკითხი აი ამ დაჩქარებულო წესთან დაკავშირებით, თუ დაჩქარებული წესით მივიდივართ 30 აგვისტო, ანუ ფაქტიურად სეზონი თითქმის გასული იქნებოდა. ხო რა ჯობია კიდე გადმოგეწიოთ, იმიტომ რომ კი, რადგან სეზონი აღარ გაუშვათ და ვინც ამეთ უნდა ისარგებლოს, ამის გასარგებელი. დიახ, მადლობა. ესე იგი, დაჩქარებული წესით იყო წარმოდგენილი ეს კანონპროექტები და რაც ასე ვთქვათ, დაჩქარებული წესით შევისავლეთ, ზოგადად კანონს მე პირადად ხარს ვჭერ, ოღონდ მაქვს ორი შეკითხვა და შემდეგ თუ კოლეგებს დაგვეთანხმებიან, დასკვნაში და ჩავწერთ. პირველი, გასაგებია რომ დაჯარიმება, იმიტომ რომ სერიოზული შეიძლება შედეგი მოყვეს, მაგრამ მიაზრეს არ არის ზოგადად და საერთოდ კონფისკაციას ჩვენი კანონმდებლობა ძალიან ერიდება და ეწონილია რომ პირველსავე შემთხვევაზე შენიშნავს დაჯარიმებასთან ერთად კონფისკაცია. ეს ერთი საკითხი და მეორე, ჩვენ რამოდენიმე წლის წინ მივიღეთ კანონი რომ შაფენები
გამანთავისუფლეთ DGG აქციზი იმპორტიდან საწვავი და რაღაც. Აქვე ჩავხდეთ ჩვენ სამუშაოებია შეწამლა სოფლის მონობაში. ეხლა აქ მოხდა, თვალში მომხდა, რომ თუ ინმეს კერძო თვითონ ავიღავს და თავისი თავისთვის ხმარობს, ანუ კარდის მასაც შეღავათი ქონდეს, რატომ უნდა ქონდეს შეღავათი? ერთმა ბევრი ამრავლოს ამ ერთ ხალხი და მილია და მილიონერი და თვითონაც კიდულოს შეღავათი, რატომ უნდა გაუგეთოთ საწვავს? ჯერ ესე კითხები გვაქვს და თუ დაგვეთანხმებით თუ არა და თუ კოლეგებიც ეთანხმებიან ეს დასმაში და ჩაწერთ კიდოდეს. მადლობა. მაშინ თავიდან მოუყვები თქვენს კითხვებს. პირველ რიგში მე მგონი გამეორდა ეს კითხვები დაჩქარებული კანონპროექტის დაჩქარებული წესით განხილვის თაობაზე, რომ მთავრობის დადგენილება, რომელიც უკვე ძალაშია, უკვე თავის მხრივ აძლევს შესაძლებლობას პარაპლანის ოპერირებით დაინტერესებულ მხარეებს, რომ გააკეთონ ყველაფერი იმისთვის, რომ მათ უკვე ბიზნეს საქმიანობაში ჩაერთონ. შესაბამისად, ჩვენ ზუსტად ამიტომაც მომდივართ თქვენთან დაჩქარებული წესით, ანუ ვალიდურია მთავრობის დადგენილება და შემდგომში უკვე კანონით მოხდეს ამ ყველაფრის რეგულირება, დროში არ მოხდა შეფერხება. ჩვენი მთავარი ამოცანა ზუსტად ეს იყო, რომ შეგვემუშავებინა ერთის მხრივ ისეთი საკანონმდებლო ჩარჩო და ისეთი პირობები რეგულირების, რომელიც იქნებოდა აღსრულებადი და თან ამავდროულად დაშორისო რეგულირების ფორმებთან და მეორეს მხრივ ეს გაგვაკეთებინა ისეთ ვადებში, რომ რა თქმა უნდა დაინტერესებულ მხარეებს ქონოდა შესაძლებლობა აქტიურ ტურისტულ სეზონზე, იქნება შედა საერთაშორისო მომხმარებელი, თუ მათ შორის საწვრთნელი თუ სამოყვარულო, მათ არ ქონოდათ დამატებით, ასე ვთქვათ, დროში ჩვენის მხრიდან შეზღუდვა და შესაბამისად აქ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვადებში ტურისტულ სეზონთან 10 მაისიდან ფაქტობრივად სახელმწიფო მისცა უფლებამოსილება ყველა დაინტერესებულ მხარეს, რომ კანონთავრობის დადგენილებით დადგენილი მიმართულებების შესრულება დაიწყონ იმისთვის, რომ ის შესრულება შეძლონ. რაც შეეხება კერძო სექტორის ჩართულობას, აქ ეს პროცესი ერთ-ერთი განსაკუთრებულად აქტიური ამ მიმართულებით, ჩვენ ფაქტობრივად თითრაზეც ახლა ჩვენ დღეს ვისაუბრეთ და კიდევ უფრო მეტი, რომელიც უფრო დეტალურად გაწერილია, გვაქვს გავლილი ჯერებული ყველა იმ დაინტერესებულ მხარესთან და განსაკუთრებით გამოვყოფდი ფედერაციას პარაპლანების, რომელიც საქართველოსია, რომელიც აერთიანებს ფაქტობრივად ყველა დაინტერესებულ ფიზიკურ პირს, ისევე როგორც იურიდიულ პირს. აქედან გამომდინარე, დღეს შეიძლება ჩვენ ძალიან თამამად ვთქვათ, რომ აბსოლუტურად ყველა მიმართულება პუნქტი ითვალისწინებს მათ ინტერესებსაც, იმისთვის კიდევ ერთხელ, რომ ეს ყოფილიყო აღსრულებ არაერთი შეხვედრა უკვე დასრულებული ფორმით, მანამ სანამ ჩვენ მთავრობის დადგენილებით, ჩვენმა ეკონომიკის სამინისტრომ შესაბამის უწყებებთან ერთად, შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, სპორტისა და კულტურის სამინისტროსთან ერთად, რა თქმა უნდა, ფედერაცია და ავიაციის აგენტოსთან ერთად ჩვენ გავაკეთეთ შეხვედრა, სადაც მოვიწვიეთ არამხოლოდ პარაპლანების ფედერაციის წარმომადგენლები, არამედ უშუალოდ ფიზიკური პირებიც, რომლებიც რეგიონებში ამ სერვისებს, ასე ვთქვათ, აწარმოებენ. ჩვენ მათ კიდევ ერთხელ გავაცანით აღნიშნული პროექტის ინიციირების ფორმა და შესაბამისად ერთობლივად შევთანხმდით ეს მიმართულება, რომელსაც ასევე ეთანხმება კერძო სექტორი და ეთანხმება სახელმწიფო და ვფიქრობთ შეჯარებულად, რომ ეს უზრუნველყოფს პირველ რიგში მათ უსაფრთხოებას და ყველა იმ ადამიანის უსაფრთხოებას, რომელიც მათ მიერ გაწეული სერვისებით ისარგებლებს. ასე რომ ეს პროცესი იყო ძალიან ინკლუზიური და კერძო სექტორის აქტიურობა და ჩართულობა იყო ძალიან მაღალი. მეორეს მხრივ, როგორ მოხდება კონტროლი და თქვენი კითხვები უშუალოდ რეგულირების მიმართულებით და ვინ იქნება უშუალოდ გამოყოფილ ლოკაციებზე პასუხისგებელი? პირველ რიგში მოგახსენებთ, რომ ჩვენ საუბრობთ ამ შემთხვევაში ორ სივრცეზე. ერთი, რაზეც ჩვენ ამ შემთხვევაში სახელმწიფო იქნებით პასუხისგებელი, ეს არის ეგრეთ წოდებული საფრენი უსაფრთხო არეალების გამოვლენა. ეს არეალი არ გულ, ეს არის ძალიან ფართო არეალი. ახლა მაგალითთვის მოგახსენებთ, რომ გასული პერიოდის განმავლობაში ავიაციის სააგენტომ და ნავიგაციის აგენტომ ერთად იმუშავეს და არა მხოლოდ იმუშავეს იმ ზონებზე, რომელიც საკატასტრო კოდებით იყო ჩვენთან შემოტანილი ოფიციალური ფორმით დაინტერესებული კერძო სექტორით, არამედ ჩვენ და ფაქტობრივად უსაფრთხო საჰაერო ზონად დავადგინეთ ნახევარი ხევი. რაც ნიშნავს იმას, რომ აქ არავითარ ექსკლუზიობაზე საუბარი არ არის, ეს ნიშნავს იმას, რომ უბრალოდ ავიაციის სააგენტო ნავიგაციასთან ერთად განსაზღვრავს იმ ზონებს ზუსტად, რომ უსაფრთხო საფრენარეალებს იმისთვის, რომ ამ კონკრეტულ საფრენარეალებს შემდგომში გამოიცეს ეგრეთ წოდებული ნოტამი, ტექნიკური სიტყვა, რომ ასე ვთქვათ, ვიხმაროთ, რაც ნიშნავს შეზღუდვას იმისთვის, რომ ეს სისტემებში ასახული კონკრეტულად ის ზონა, სადაც პარაპლანის მომხმარებლები განახორციელებენ ფრენებს, იმისთვის, რომ რა თქმა უნდა, არ მოხდეს რაიმე გაუთვალისწინებელი ფაქტორები, არ მოხდეს ვერ ფრენის მაგალითად
შესაბამის სიმაღლეზე იმ დროს ფრენა და ასე შემდეგ. ერთის მხრივ ჩვენ ვადგენთ ძალიან ფართო არეალს და ჩვენი მზაობა არის ის, რომ ნებისმიერი დაინტერესებული მხარე ნებისმიერი რეგიონიდან, როდესაც ჩვენ მოგვაწვის კონკრეტულ მათთვის საინტერესო ყოველ შემთხვევაში ამ შემთხვევაში მხარისა თუ საკადასტრო კოდების შემოწმების მოთხოვნას ჩვენ დაუყოვნებლივ ამეწყებთ, ეს არ არის შეზღუდული არეალი, პირიქით ინტერესია და რა თქმა უნდა ჩვენი ასე ვთქვათ სამუშაო პრაქტიკიდან გამომდინარე ვადგენთ ძალიან ფართო არეალებს, რადგან საფრენოსნო არეალი თავისით გულისხმობს საკმაოდ დიდ ტერიტორიულ მოცულობას, იქნება ეს ასაფრენი წერტილი, დასაფრენი წერტილი თუ ასე შემდეგ. მეორეს მხრივ აქვე აღნიშნული კანონის პროექტით ისაზღვრება უშუალოდ საფრენი, ეგრეთ წოდებული ტერიტორია, ანუ ოპერირებადი ტერიტორია, საიდანაც მოხდება ტექნიკურად აფრენი. ამ შემთხვევაში სახელმწიფო არ შედის მართვაში და პირიქით კანონი ძალიან მკაფიოდ არეგულირებს იმ ნაწილს, რომ ეს იქნება დელეგირებული, ბატონ ანტონსაც ჰქონდა კითხვა, იქნება იურიდიული თუ მათ შორის ინდმე წარმე პირი და დიახ, ყველა ოფცია ამ შემთხვევაში გათვალისწინებულია. ოპერატორს ექნება ძალიან მნიშვნელოვანი პასუხისმგებლობები იქიდან გამომდინარე, რომ იცით, რომ ეს არის ძალიან მაღალი რისკის შემცველი სპორტული აქტივობა, რომელიც ასევე ტურისტულად საკმაოდ საინტერესო პროდუქტად იქცა და შესაბამისად ოპერატორს მისი ვალდებულების კვალდაკვალ ექნება იმის ვალდებულება, რომ უზრუნველყოს, რომ ადგილზე ქონდეს ყველა ის ინფრასტრუქტურა, ყველა ის საჭირო ადამიანური რესურსი, რომელიც ჭირდება ამ ის უსაფრთხოდ ჩატარებას. მესამე, რაც შეეხება უშუალოდ მოგახსენეთ ადგილების არჩევა და უკვე შემდგომში ოპერირება არის კერძო სექტორის ხელში, შესაბამისად ისინი თავად განსაზღვრავენ უსაფრთხო საფრენოსნო არეალში, რომელი ტერიტორია შეიძლება მათთვის საინტერესო იმისთვის, რომ აღნიშნული სამეწარმეო საქმიანობა განახორციელონ და შემდგომში სერტიფიცირების საფუძველზე ისინი შეძლებენ ამ საქმიანობის შესრულებას. რაც შეეხება თქვენს კითხვას, არის თუ არა ეს შემზღუდველი იმ ადამიანებისთვის, რომელიც მაგალითად სამოყვარულო ფრენებს ანხორციელებენ, მოგახსენებთ, რომ არა, პირიქით. ეს აღნიშნული კანონის პროექტი ყველა დაინტერესებული მხარისთვის იქნება ეს კომერციული სამოყვარულო თუ სასწავლო ადგებს და შესაბამისად ყველა ექცევა საერთო პირობების ფარგლებში, რაც გულისხმობს იმას, რომ ადევს მხოლოდ ერთი დამატებითი აქტივობის გაკეთება, რაც გულისხმობს ფრენის ნებართვის სანად გულისხმობს ისევე როგორც პრაქტიკული უნარების ჩაბარებას, ასე რომ ვთქვა, ასევე თეორიული უნარების ჩაბარებას შესაბამის, ასე ვთქვა, ფედერაციაში. აქედან გამომდინარე, ეს არის უბრალოდ დამატებითი პირველ რიგში ფრინავი, ისევე როგორც ადამიანი, რომელიც შეიძლება იყოს მოსწავლე ან იყოს შიდა, ისევე როგორც საერთაშორისო ტურისტი, რომელიც შეიძლება სარგებლობდეს ამ სერვისით, არის მაქსიმალურად დაცული იმისთვის, რომ ადამიანი, რომელიც აი ამ სერვისს მიაწოდებს, მას აქვს ფრენისთვის შესაბამისი ყველა უნარჩვევა, ისევე როგორც გამოცდილება. თქმა უნდა, ვერ და არ იქნება გათვალისწინებული როგორც ბიზნესის შეზღუდვა და მით უფრო მე უკვე მოგახსენეთ, რომ აღნიშნული კანონის პროექტი სრულად დაფუძნებულია ევროპის საუკეთესო პრაქტიკაზე, ანუ ისე იმ ევროპულ ქვეყნებზე და უფრო ხას გაუსვავთ გერმანიას, როგორც საუკეთესო მაგალითს, რასაც ჩვენ აქტიურად ვიმუშავეთ და ამავდროულად დაფუძნებულია საერთაშორისო პარაპლანების ფედერაციის მოთხოვნების ბაზაზე, რაც ნიშნავს იმას, რომ ეს არის საერთაშორისო სტანდარტი, რომელიც ამ საქმიანობაში აღებულია. რაც შეეხება სამინისტრო როგორ დაადგენს, იმიტომ რომ დიახ, ბევრი კანონქვედაბაში და ადმინისტრაციული ნორმა იქნება შემდგომში კანონის საფუძველზე დადგენილი, ას ძირითად კომპონენტზე, როგორც მოგახსენეთ, პირველი და უმთავრესი ეს არის საერთაშორისო პარაპლანების ფედერაციის ბაზა და მეორე ეს არის საერთაშორისო ევროპული სტანდარტები, რომელიც კიდევ ერთხელ ხას გაუსვამს რო სრულად თანხვედრაშია გაზიარებულია კერძო სექტორის ყველა დაინტერესებულ პირთან და მხარეს. ბატონ პატას ჰქონდა ორი შენიშვნა, ეხება კონფისკაციის საკითხს, როგორც მოგახსენებათ, აქ ჩვენ შევდივართ. თქვი, რომ საერთოდ კონფისკაცია ჩვენი კანონდობა ერიდება და აქ პირველსავე შემთხვევაში არ ვამბობ, რომ არ იყოს, მაგრამ გადავიტანოთ, ვთქვათ, მეორე შემთხვევაზე, რომ რაღაც შეეშალა ადამიანთან, საკმაოდ ძვირიღერებული. Тех ეს კი პირველ რიგში უნდა აღვნიშნო, რა თქმა უნდა, ეს არ როგორც კანონში ჩანაწერია, ეს არის ან ეგრეთ წოდებული ან პრინციპი და თავშივე არ გულისხმობს იმას, რომ ეს იქნება პირველივე ის აქტივობა, რომელსაც განახორციელებს აღმასრულებელი ორგანო. შესაძლებელია ეს იყოს ჯარი, როგორც მოგახსენეთ, პირველი შემთხვევის ეს იქნება 1500 ლარის ოდენობით და მხოლოდ განმეორების შემთხვევაში რიგი დარღვევების დროს შეიძლება აღნიშნოს ჯარი. არა, პირველ შემთხვევაში წერია კონფისკაცია.
მოდენობით პარაპლანის კომისიით ან უამისო. ანუ თქვით. ხო, სიმძიმიდან გამომდინარე. არა, გასაგებია, მაგრამ ყველა ვარიანტი პირველი შემთხვევა და მიდის პიროვნება და აჯარიმებს იმით კი არ აჯარიმებს, ართმევს კიდევაც რატო თქო. ეს არის კონკრეტულ პიროვნებაზე ახლოს მაღალფარდოვანი სიტყვები რა თქმა არის პიროვნება, რომელიც არის აქვს რაღაც ხელფასი, მიდის ნახა შეამოწმო და აჯარიმა კი ბატონო, მაგრამ კონფისკაციის უფლებაც აქვს რა თქმა. Ну, პირველ რიგში რა თქმა უნდა, არის ინტერესი არ არის ის, რომ ყველაზე ხისტი მიდგომით მოხდეს რეაგირება, როგორც მოგახსენეთ, ეს შეიძლება იყოს ჯარისკაცი, რატომ არის ასეთი ჩანაწერი ყოველ შემთხვევაში ჩვენი შეხედულებით და შეგვიძლია რა თქმა უნდა ვიმსჯელოთ ამ საკითხს, იქიდან გამომდინარე, რომ დარღვევის ფორმები, დარღვევის ნორმები და ასე ვთქვათ, დარღვევის ფორმები შეიძლება იყოს ძალიან განსხვავებული. და ჩვენ შეიძლება კონტორის ისეთ შემთხვევთა, როგორც არის ფრენის ლიცენზიის გარაშე ოპერირება, შეიძლება იყოს სრულებით. ბატონო მარია, გასაგებია, მანქანა რომ მანქანა არის, შეიძლება კაცი თვალი იყოს, ჩამოართვეს მართვის მოწმობა, კიდე თვალი დაშლა, კიდე დაარღვია ყველაფერი, მაგრამ მანქანას არავინ არ ართობს, ხო? შეიძლება დღეღამე პატიმრობა მიცონ, შეიძლება დააჯარიმო რამე, მაგრამ მე ამას გეუბნებით, გასაგებია რომ ხარზე არ მოტანილი მე ვამბობდი რომ პირველ შემთხვევაში რამდენი თუ მეთანხმებით ჩვენ შენიშვნაში ჩავწეროთ ეს და თუ ჩვენ მზადო არ თქვა თქვენი შეხედულება რა თქმა უნდა გავითვალისწინოთ უბრალოდ ასეთი იყო რა დაგვეტოვებინა ღია ეს საკითხი როგორც კომიტეტი იმშელებს რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი ეს კომიტეტი არა ვარ ჩვენ ამ მას ჩავინიშნავთ ერთს და მეორე ქონდა ესე იგი დიახ, თუმცა ხო აი ამ პირველ თემას რა დავუბრუნდა, აქ მნიშვნელოვანი იქნება შინაგან საქმეთა სამინისტროს მოსაზრება, იქიდან გამომდინარე, რომ აღმასრულებელი ამ ნაწილში იქნება შინაგან საქმეთა სამინისტრო. რაც შეეხება შიდა ფრენებს, პირველ რიგში, როდესაც ჩვენ საუბრობთ ზემსუბუქ საჰაერო ხომალდებზე, ალბათ ზემსუბუქ საჰაერო ხომალდების გამოყენება მოხდეს რაიმე ფორმით, სხვა კომერციული ან მაგალითად აგრეთვე მეურნეობის მიმართულებით ან სხვა საქმენობით, არის ძალიან დაბალი და რატომ? იმიტომ რომ ზემსუბუქ საჰაერო ხომალდი არის ორსავარძლიანი და როდესაც ის ფრენს სახმელეთო საზღვრის მაღლა ჯამში მისი წონა მატებოდეს 600 კილოგრამს, ანუ ჩათვლით საწვავისა, ჩათვლით მგზავრებისა და ჩათვლით რა თქმა უნდა თვითონ ბორტის სიმძიმის. აქედან გამომდინარე სივრცე იმისა რა თქმა უნდა რომ მოხდეს ასე ვთქვათ ამ ბორტის რაიმე ფორმით სხვა დანიშნულებით გამოყენება არის ფაქტობრივად ძალიან დაბალი. რატო სხვა დანიშნულებით ზუსტად მაგას რა ღირს დაახლოებით იმ კაპარატი რომელიც ორ ადგილიანია და 600 კილოს იწონის. გამიჭერდება დღეს კი პასუხოთ. ხო, მანქანის პრაქტიკულად 50000 დოლარი. კაი, 50000 დოლარიანს რომ ყიდულობს ადამიანი თავის სიამოვნებას და ისავს და დაფრინავს, ხო? რატომ უნდა გაუკეთოთ შეღავათი, მე მას ვკითხულობ. გადასახადის გამდაგვრდელი რა თქმა უნდა გაუკეთოთ. ხო, თუმცა აქ ფართო ის იქიდან გამომდინარე, რომ ავიაციის ინდუსტრიის შემავალი ერთ-ერთი კომპონენტია, მეორე ხრივ ვიტყოდი, რომ ეს შეიძლება იყოს რა თქმა უნდა საკუთარი ასე ვთქვათ სიამოვნებისთვის, მეორე ხრივ შეიძლება იყოს სერვისების გაწევისთვის, მათ შორის ტურისტული პროდუქტისთვის, იქიდან გამომდინარე, რომ გააკეთოთ ავიაციების დათვალიერება, რაც ძალიან პოპულარულია საერთაშორისო არეალზე, გარდა ამისა ეს შეიძლება იყოს სხვა ტექნიკური მიზნებისთვის და შესაბამისად მე დღეს რა შევეცდები, რომ აქვს მე ესე არ გაიგოთ, მე გამკან პროექტს ხარ შეჭეს მოსარეგალო, უბრალოდ მინდა რომ იყოს ნორმალური სახით მიღებული და არაფერი გაგვებაროს. ჩვენ საფინანსო საბჭოთა კომიტეტი ვარ და ყველა შეღავაც რაც კეთება, მათ შორის ძალიან კარგად მაქვს რამდენი დავა იყო ამაზე, რომ გაუკეთოთ თუ არა შედაფრენებს ეს შეღავათები და არ მინდა რომ ვინმე რომელიც მაშინ ოპონირებას აკეთებდა, ახლა გვითხრას რომ აი დაიწყეთ უკვე რომ იქ რაღაცა თავისთავისთვის რომ ამიტომ მე ჩანაწერს ვამბობ პირდაპირ რომ იყოს ჩანაწერი დასკნოში და ჩავწერთ რომ კერძო მფლობელს თავისი კერძო საქმიანობისათვის არ უნდა ქონდეს ეს შეღავათი. ხო არის ადამიანები, რომელიც არა რა ტურისტია სახურება არაფერს უხარია ღმერთმა შეარგოს და დაფრინავს თავისთვის რა რა პრობლემაა. ამ წუთში არ გეუბნებით ჩვენ ამას გეტყვით, გადაამუშავეთ და კი ბატონო. აა უბრალოდ ერთს განმარტავრა, როცა ჩვენ საუბრობთ შიდა ავიაციაზე, შიდა ავიაციის ანუ ამ შიდა და შიდა გადაფრენის შემავალი ნაწილი არის ზუსტად ეს. უბრალოდ განსხვავება არის ბორტის კატეგორიაში. შეიძლება რა თქმა უნდა, ბორტის კატეგორიაში გვაქვს უბრალოდ სხვაობა. დღეს შეიძლება ბაზარზე ჩვენ ქონდეს შედარებით ოდნავ უფრო დიდი ზომის ბორტები, რომელიც ჩვენ სხვადასხვა კუთხით უყურებთ, მე მატერიალურ კუთხით უყურებ თქვენ. კაცაგებია შიდა გადაზიდვა არ, მაგრამ იმათ იმიტომ გაუკეთეთ შეღავათი რომ გზავრები თქვა თბილისიდან მესტიამდე იბიაფად გადაიყვანონ. იმიტომ რომ სოფლის მეურნეობაში შეწამლონ. ჩვენ არ გვა თავშს არ მოგვსულა შეღავათი გაგვიკერბია იმათვის. ვისაც უნდა თავის საფრენი აპარატი ყავდეს და ყოველ შაბათ-კვირას იფრინოს ტყეების თავზე, მერტმა მოახმაროს ბედნიერებაში და სიკეთეში, მაგრამ შეღვათ რატო უნდა გაუკეთო ამას ყოველს?
შეიძლება დავამატო ზოგადად საგადასახადო დოქტრინით გათავისუფლებულია საავიაციო სამუშაოებს ყველა სახეობა აქამდე ასე იყო საწვავზე დღეგეს და აქციის გადასახადიდან ხო ესეა საავიაციო სამუშაოების შიდა ფრენები დიახ მათ შორის შედიოდა საავიაციო სამუშაოების აქაც არის საავიაციო სამუშაოებზე საუბარი და როდესაც თქვენ ამბობთ იმას რომ თქვათ ეს არის კომერციული და დიმიზნებისთვის ისიც კომერციულია გარკვეულწილად საავიაციო სამუშაოებს როდესაც ასრულებდა კონკრეტული კომპანია, ისიც კერძო იყო, ისიც ვიღაცის ინტერესში შედიოდა და ისიც გარკვეულ შემოსავალს იღებდა აქედან. ამიტომ პირადი მიზნების შემოსავალს ყველა იღებს, შეღავაც ვისაც უკეთებთ, ყველა იღებს, შეღავაც უკეთებთ, მაგრამ ის შეღავაც რასაც უკეთებთ, მაინც წევს ფას ვთქვათ, საბოლოო მომხმარებლისთვის ამ შემთხვევაში ეს არ ხდება თქვენს. უბრალოდ ერთს დავამატებ. ჩვენ ეს შეღავათ შეკითხვა მაქვს. აი ჩვენ კომიტეტში გაიარეს. შეღავათ იმიტომ გავაკეთეთ, კიდევ ერთი მეორებ თბილისიდან მესტიამდე პირობითად, ანუ ბათუმამდე ყოფილიყო იაფი. კი, ის მომხმარებელი, ვინც არის ხელმძღვანელი, ის ვთქვათ, პირობითად 10% მოგება აქვს, მაგრამ ის 10% მოგება ფასი და ბილეთიც გაიარეთ. ჩვენ არ ვქონია თავში, რომ კერძო პიროვნებას მოემსახუროთ. ამას ვამბობ. მესმის. მესმის, უბრალოდ თუ შეიძლება კიდე დავაზუსტებ, შეღავათი გარდა იმაზე შიდაფრენაზეა გაკეთებული, ასევე რატო ვამბობ, რომ გაკეთებულია იგივე შეღავათი ასევე თქვენს მიერ სავარაუდოდ საავიაციო სამუშაოებზე, ყველა სახის საავიაციო სამუშაოებზე. საავიაციო სამუშაოებზე ვეთანხმები. ხანძრიშკრობას, კი ბატონო, კი ბატონო. აქაც საუბარია პირადი მიზნებისთვის საავიაციო. მესმის, ნუ თუ ვერას ყვევთ ახლა, საქართველოს ჭირდება ყეიცვის კაცო, რაზეა საუბარი? შეღავათი უფასოდ მივცეთ, კი ბატონო. რაზე საუბრობთ? ან შესაძამლი არის რაღაც ჭირი გაუჭდა წაბს ან რაღაცას. გასაგებია. მე გეუბნები რომ კაც რო აქ დიდი ფული ღმერთო მოახმაროს. იყი და ახლა ამ 40000 ევროთ, მაგრამ შეიძლება ხვალ გამოვიდეს 200 მილიონიანი მაგნაერთი თუნდა. ღმერთო მოახმაროს, იფინოს, იკატავოს, მაგრამ რატო აძლევთ შეღავათს გამას გეუბნები და თქვენ მაინც იქ მიყავს რომ შეწამლო. შეწამლო საჭირო არის. შეღავათი რო გაუკეთონ და მითხრან, გაუკეთებ. აი ახლა არ მინდა უბრალოდ ჩვენ ჩვენსაც ჩავწერთ, იფიქრეთ და ჩვენ არ ვართ წამყვანი კომიტეტი, წამყვანზე გაარკვეთ. კი ბატონო, ერთ კომენტარს დავაზუსტებ უბრალოდ, თქვენ ახსენეთ რომ იმიტომ არის ასე ვთქვათ შიდაფრენები ხელმისაწვდომი, რომ შესაბამისი ასე ვთქვათ მხარდა ხო, უბრალოდ ვიტყოდი რომ რა თქმა უნდა მნიშვნელობა აქვს, უბრალოდ მაინც განმარტავ რომ ეკონომიკის სამინისტროს აქვს შესაბამისი პროგრამა, რითიც ხდება შიდაფრენების სუბსიდია. შესაბამისად ტარიფი ფრენის, რომელზეც ჩვენ საუბრობთ შიდაფრენებზე, ეს იქნება ბათუმის მიმართულება, მესტიის მიმართულება, იქნება ქუთაისიდან მესტიის მიმართულება თუ სხვა, ამას სახელმწიფო ტარიფს ავეპირებს სახელმწიფო იმისთვის რომ ეს იყოს ხელმისაწვდომი შიდა ისევ როგორც საერთაშორისო მოგზაურისთვის, რა თქმა უნდა, ყველა საშეღავათ ოპერაციას თავის დამატებითი. საწვავზე რო არ იყოს სუბსიდირება, გაგიორმაგდებოდა თექთან ხა სუბსიდირების, მაგრამ საწვავზე რო შეღავათი, ბატონო, უბრალოდ დამატებითი ინფორმაცია მოგაწოდოთ. ასე თუ გინდა აიღეთ იგივე ყურძენზე. კი ბატონო, ჩვენ სუბსიდირებას ვაკეთებთ, მაგრამ ჩვენ მაგის გარდა უამრავი საერთოდ სოფისმენო არაფერს არ იხდის. გადასახადების გვყავს ძალიანად განთავისუფლებული და პრაქტიკულად უფასო მორწყვა არის. ფაქტიურად შეიძლება და 1000 რამე, მე ამას ეს ერთმანეთს არ უარყოფს. ახლა ეს კი არ არის, მე ვფიქრობ, რომ არ იქნება სამართლიანი და ვინმე ვინც მასე ჩვენ ამაზე ოპონირებას გვიკეთებ და შეიძლება გვითხრას, რომ აი ხო ხედავთ, მაინც იქით წახვედით, რომ ლიდერ ხალხს ეხმარებით. ეს მინდა და მეთქვა და მე ჩაგიწერთ. თქვენ ცნება არ თვით და თქვენ მერე თვითონ გაწყვეტეთ ჩვენ ყოველ შემთხვევაში ჩვენი ნათქვამი. კეთილი ვარ მაშინ, ვინ არის მოხდილი? ვიზა ტურისტი ახლა გაიცემა საერთოდ.